გამარჯობა მეგობრებო და ჩვენ მოგესალმებით და ბრუქჰეივენში და ეს არის ჩემი ძმა და მე და ჩემი ძმა ეხლა და ბრუქჰეივენში გაჩვენებთ ერთ საიდუმლოს. წამოდი დანიელ, საიდან არის შესასვლელი? და ვისაც გინდათ ეს გაიმეოროთ, დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ეს ადგილი არავინ არ იცის, არა? და აი აქ გვაქვს ჩვენ აი ამ ადგილს ხომ ხედავთ ბენზინთან. აქ აქვს სახლი. და როცა აქ მივხართ, ილი აქ მოდი და აი აქ არის ჩვენი სახლები. ხო, და აი აქ არის ჩვენი სახლები. ამას უფრო გავაუმჯობესებთ, ყველგან შუქებს დავაყენებთ, რაც სადაც შეიძლება. უმეტესობას, მაგრამ შეიძლება მინდა ერთად დავიძინოთ. არა, იქ აქ არის ჩემი გარაჟი. დანიელ, ეს იკეტება? არა. მაშინ ახალ კარავს დავაყენებ სათემი. კარები რა თქმა უნდა სახლი ვიყიდოთ. წამოდი. წამოდი, მაგრამ ისევ აქ მოვალთ ხოლმე, თუ აქ ვიყიდით? ხო, ესენი იყოს ჩვენი რაღაცები და აქ მოვიდეთ ხოლმე და უფრო გავაუმჯობესოთ ხოლმე რაღაცები. კარგი, ოღონდ ჩუმად გადი, რომ არავინ არ დაგვინახოს. უი ლილე, იდეულ ადგილას წამოვიდეთ, არ გინდა? რამიტო ობოლ ადგილას თან დამელოდე, რას ნერვი ხარ? ვიდეო რო გადავიღო. ხო, და მეგობრებო, ეხლა წავალთ. დამელოდები? ჩვენ მივდივართ ერთ მიტოვებულ რომელზეც ჩავწერეთ ერთი ვიდეო, რატომღაც საერთოდ არ მახსოვდა, მაგრამ მე გავიხსენე ამ ვიდეოებს ვუყურებდი, რატომღაც, რადგან მე ვიყავი მოწყენილი YouTube-ის ყურებით, ამიტომ მე ჩავთე ეს ვიდეოები და მათ ვუყურებდი ინტერნეტი როცა არ მქონდა. და აქ აღმოვაჩინე ვიდეო, არა, არა. სასაზღვროა? სასაზღვრო უფროს გავიდეთ. მერე წესიერ სახლს ვეღარ ვიყიდით. არა დანიელ, სად მიდიხარ? აი ბავშვი, მგონი აქ ვართ, მგონი მივედით ახალოს ვართ ძალიან. არა. აი იქ არის კუნძული და იქ სახლი. იქ არის სახლი, არ ლილე არ გინდა? არა, ერთი წუთი მეგობრებო. გემი არ გავაჩინოთ? ლილე, ნახე აქ უკვე რა გვაქვს გემი. გემის გაჩენა მინდოდა. დღეს გადმოდი, ახლოს ვარ ძალიან. ხო, აქ არის, აი. ხო და მაგითო გეუნები აქ გემთან მივიდეთ. არა, რა გვინდა დანიელ, როცა აქ ვართ. უი, ეს ჩამოსაზრდებელი დატო. უი, ლილე, აქ ზემოთ არის რაღაცა საფრენი რაღაცა. და მე აქ რა და არ ვსურავ. დანიელ, გადმოდი. ე. დანიელ. აუ, ერთი წუთი აქ ვიკატაოთ ხოლმე. ნუ კარგი. რატომღაც აქ გაყინულია? და წამო გავსრიალდეთ. ბიჭო, აქ ვართ, აქ ვართ, აქ ვართ, ადგილზე ვართ. ვიცი, ლილე, ნახე აქ რა გავაკეთო. სახლი ვიყიდოთ მერე მან. ბიჭო, სასრიალო აქ ხო იყო? სასრიალო იყო, მაგრამ ზემოთ გააჩინა საფრენი რაღაცები და ავფრინდეთ. აუ, აღარ იქნება არასდროს. არის? არა, მაგრამ რები გააჩინესო? რაღაცა იქ მთაზე არის საფრენი რაღაცები და შეგიძლია იფრინო ხოლმე. მოდი, მოდი, აბა რა საფრენი რაღაცებია. მოდი აბა დანიელ, რა საფრენი რაღაც. ვა, აქა ჩავარდი. საფრენი რაღაცებიო და აქ ჩავარდი თითქმის. აი იქ უი ლილე. პირიქით სად ხარ? ჩავედი შენ? რა ჩავედი, აქ ვარ. დამელოდე რე მაქვს, იბდღადებ. სად ხარ გამო? ლილე, ისევ იმ ადგილად. მოდი, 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 მოდი. აქ უნდა გავიაროთ. და აი ნახე მთაზე რაღაცა რო არის ხედავ? ვერა. ნახე? აი ეს საფრენი რაღაცები. ეს რა ჩამბაბა? What the fuck? ლილა ნახე, ფრინდი. კაი, მოდი ახლა ჩვენ სახლთან წავიდეთ, თუ რა ქაღდა. ჩავფრინდეთ, რა წავიდეთ. რა დებილობაა და ის სასიალა უფრო მერჩევა შენ. ლილა, იქ ნახე რა არის? რა არის? მჟავასის რო არის. რა? მჟავასის რო არის, არ ვერ ხედავ? რა მჟავასის რო არის? უკან მჟავასი. ჩამოხტი. როგორ? მჟავას. კაი. და რა მჟავასის რო არის? ა მოდი წამოყევი მე გიყვარ. იმედი არ დავიწვევი. ვიღა ერთი ხუთი. მორჩა? წავიდეთ. თან გამიმართა რომ არ თამაშო ვიპი. დანი რუსულად არ გაწერია ვიპი? არა, ინგლისურად. მაშინ რატო გაწერია ერთი დიდი მართკუთხედი, დიდი ჯანდაბა? დიდი ასოებით იწერება? ე! მე წინ მინდა ჯდომა. წადი ახლა. აი, რა მჟავა ბიჭო. ეგ კი, მაგას კი. და მჟავას ის არის. მჟავას რა შეგნით არ აქ მივიდეთ და ჩვენი იქ იყო ეს სახლი. არა, გამორიცხულია. არა, ჩვენი სახლი. ო, კუნძული მინდა მე. კუნძული? ეს რა შენი სახლია? ხო. უკვე. ბიჭო, შენ გიჟი ხარ. მე კუნძულზე ვიყიდი სახლს და ფეხს აღარ შემოგადგმევინებ. არა, ჩემი სახლი არ არის მეხურე. მაშინ შენი სახლი რატო ეწერა? ეხლა წავსვენ ეს სახლი. აბა მაჩვენე თუ აღარ არის. აუ დამოწმე. სულ რეკლამები თუ არ ბავშვობა აქ მიჭერდა ბოდიში თუ გავდივარ რაღაც რეკლამები თუ რაღაცები. გამოდი და ნახე აღარ არის. წამოდი და მე კუნძულზე ვიყიდი სახლს. წამოდი. ჩემი მანქანიდან ადექი, თორე წავშლი. წამო. და იქ კუნძულზე იქნება ჩემი სახლი, იმიტომ რომ პირველი მე ვარ. ე, რა შენი სახლი? მაშინ მე შენთან აღარ გადავიღებ ვიდეოს. პირველი მე ვთქვი, რომ მოდი იქ სახლი გავაკეთოთ, თქო. ხო არ გინდა თქო, მაგრამ შენ მითხარი. კი მეთქი. არა. არა. ბიჭო, შენ მჟავას სახლზე გითხარი ეგ. კაი, ლილა, ოღონდ ფეხით გაცოლა მოგვიწევს. ფეხით გაცოლა არა. მანქანით ვერ შევდივარ სხვა გზა. გზა. ამ სისწრაფის ის ჩართე და უფრო მალე მივართ. აქ დავრბივართ დანიელ. აუ დამაცოდ. მე თუ შენ ჩვენთან ვიდეო გადავიღო. რა გინდა გელოდი? არ გავიჯო? გადი სად მელოდები? მოდი, სად მიდიხარ აქო ბრტუნა? ბავშვობა ხანდახან სულ დანიელ, სად ხარ? რა გინდა, ჩემი სახლი მინდა რომ იყოს. შანსი არა. დანი, მე სხვა კუნძულზე გადავცულავ. მარტო ერთი კუნძულია, რომელზეც გადი მე. მოდი გავითინოთ ეს სახლი. ვაიმე ჯანდაბა ჩვენი მანქანა გათეჭა. ბანკს გაგიძერთო. აუ ლილა, კაი რა. მაშინ მეც ჩემი სახლი უნდა იყოს და წაშალე. შენი სახლი არ უნდა იყოს. თუ გინდა გამიძართვე, არ მაინტერესებს ფული. მოდი გაგიღო. მიდი აიღე ფული. ძინგლებისა. რატო ვერ წვები? მანი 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 მანი. მე წავშალე ეგ ფული, აღარ მჭირდება. უი, ეს სახლი აბა ლილე რა ფრად შევყებოთ? რა ფრათაც გინდა. შენ მითხარი. უა, წახვიდე რა. აჰა, წავშლი ამ სახლს თუ ეგრე გინდა. აჰა. წაშალე? მთავარია იმას ქონდეს და ის იყოს უფროსი ყველაფერში. სიმართლე რო გითხრა, ბატონები არ გიხდება. იცი? ილე თუ დებილობას სახლს აირჩევ, გეფიჩები თამაშიდან გავეფ. კარგი, მაგარ სახლს ავირჩევ. წამა. ეს რა ბანძობა სახლია, ჯერ დაათვალიერე და მერე მიხვდები რა რა ბანძობა სახლია. ეხა ეს გენდოდა ლილე? არ ვიცოდი. რა არ ვიცოდი, გათიშე ბანძობა სახლი. როგორ? არ ვიცი სახლის წაშლა. გავდივართ. მმ. არ ვიცი წაშლა. სად ნახე ეხა ეს სახლი მოგწონს? რავი კი. წაშალე ეს სახლი. არ ვიცი წაშლა. ნახე, აქ უნდა დააჭირო ამ სახლს ამას და მაშინ ის სახლი რომელიც შენ ქონდა. მე დავაჭირე. რა მანი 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 ჩემია. რომელი სახლი ავირჩიო? ბანძობა არ ვიცი, მაგრამ მე უკვე კარგი სახლი მაქვს. არჩეული, რომ გითხრა დანიელ. ჰა. აბა როგორი კარგი სახლია მათვალე. აი ესეთი კარგი სახლი, მოიცა. აი მანი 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 მანი. მოიცა, რატო ვერ ვირჩევ? რა დებილობაა? სახლი რო წავშალე 5 წუთის განმავლობაში ვერ გავარჩევ. ლილე, ამ კუნძულზე არ გვინდა სახლი. ხო მაგარი დებილობა არის ამ კუნძულზე სახლი. მაშინ მე იქ გავერთავე. ბაი ბაი. ლილე, წამო კატერი გავაჩენე, წამო წავიდეთ. რა კარგი სუნი. მე შენზე მალე მივალ. მე კატერით მივედი უკვე. მიხვედი ხო დანიელ, როცა მე მიგასწრი. სო, მივედი. მე პირველი მივედი. არა. მაგრამ სად არის ჩვენი კუნძული? სად არის ჩვენი სამოსასრიალებელი? წავალ ცხენით გავფრინდები მაქამდე. ცხენის ტარება ვიცი მარტო, მეტი არაფერი. უი, ლილი არ გინდა მანქანა დავეტუნინგო? დამელოდე, შეტულინგო შენ. ისე არ გინდა ბავშვი გავეჩინოთ. შენ რა გითხარი? ჰელიკოპტერ, ჰელიკოპტერ. ეხლა ნახე. მანქანის დატუნინგებით დავიწყოთ. და მე არ გინდა დამალობანა ვითამაშოთ. ნა. მაშინ მე აქ ჩავჯდები და ხო ჩაჯედი. ვიცი რომ ჩაგეტილი გაქვს და მე ეგრე ჩემაგ. მიდი აბა ჩაჯე კიდე კვლევ. განგსტერ ფოდერა კრიმინալ. მე სახლში აღარ შემოგიშვებ. ჩავკეტავ. მე უნდა დავიძინო და შუქი ჩავაქრე და შენ ხელი არ შემიშალო, მე ქვემოთ ვიძინებ. ქვემოთ კაი ადგილია და შენ მოდი უნდა დავიძინოთ. დანი. რაც? მანქანას ვატუნინგებ. ქვემოთ მე ვიძინებ. გადაწყვეტილია. კაი. ქვემოთ კაი ძალიან, კაი ძალიან, აი ძალიან კაია და ზემოთ არ არის კაი. აბა მოხსინჯო. რაღაც ფანჯარა გახედოთ ცოტა έτσι იყოს. ვაუ, აქ ტანკები დიან, ასვლა შემიძლია. მაშინ მე მაინც ქვემოთ ვიძინებ. ქვემოთ არის უკარგესი და შენ ჩამოხედვა შეგიძლია ეს კლინტო. აუ, არ დაიძინე ბოლო-ბოლო. აი რეკლამებს იღებენ ნელ-ნელა, სანამ აფეთქდება. რადგან არ იძინებ, შუქს ავანთებ და ვაუ. დანიელ, აღარ გვჭირდება ქვემოთ და ზემოთზე გარჩევა, რადგან მე ორი ეგეთი საწოლია. ორ-ორი სართულიანი. ამიტომ მე დავიძინებ მარცხნივ, შენ მარჯვნივ დაიძინე. კარგი? მარცხნივ მე ვიძინებ, არ წამართვა, თორე დაგერხივა. აბა მოვსინჯო, იქნებ მარცხნივ ჯობ. არა, მარჯვნივ ჯობს. წავალ ცეცხლს ავანთებ. ცო ავანთებ. რამეს შევჭამდი მერე. დანი, მე შენი ცოლი ვარ. ქმარო შემოდი. ყველას ცოლ-ქმარობ. S A M P სამფ სამფ რა არის? საჭირო თაღიდან ვარ. დანიელ, იქნებ შემოხვიდე. დანი, დანი. მანქანას ვატუნინგებ. ატუნინგებ? ხო, ვატუნინგებ. ვაიმე. ეხლა მე შენ გაჩვენებ რასაც. აუ ლილე. შემეშვი. მანქანა ხელები მაღლა, ტრუსიკი დაბლა. ვაუ, შენ მანქანა დავკარწე. აუ ლილე, თან თამაშიდან გავიდე? არაფერი არ მოსდის. ხა საჭე. რა მა პრობლემითო, როცა მანქანას ვატუნინგებ მაშინ აუ თამაშიდან გავდივარ, ვაჩო გათი შეგვიძლია მე გავდივარ. არაფერი არ მოსდის შენ მანქანას და რას მე რა გაჩვენდი გავედი. გავალ ეხა იცოდე მართლა. რა მა პრობლემი? რა მა პრობლემით? დრამა პრობლემით? გაჩვი ამ ნახეთ ბავშვებო. პიანინო გამიფუღე. წამოდი. წამოდი მილიონერო. არ წამოვალ შენ აი მახინჯ ბავშვთან. თოფი ყოველთვის აქ მიჭირავს. გაჩერდი. მართლა გავალ ეხა თამაშიდან. მაშ ვაუ, საჭმელები იწვება. უფრო გაგრო ყველაფერი. ყველაფერი გაგრავს. ჩემი შეჭამ არა გაგრავს. მე რა ვიცოდი თუ ყველა გაგრავდა, ერთი ჭამა მინდოდა. დანი, როგორ დებ? როგორ დებ მაგ? კიდე კიდე. სულ. მანქანა აქვს აიტანე. ეს რა ხმა ისმის? ვაუ, რა კაი მუსიკა შეგცე. შენთან ისმის? აბა შენ აუწიე. სჭირდება ხდება? გაჩვენო? თუ არ გჭირდება? სჭირდება. შენ ჩართე? აუ, მშია.. მაშველო, ეს მინდა. ტანი მაშველო საიდან მოიტანენ? მაგის ჩანთაში კიდევს. მომეცი. მომეცი. მოგეცი. არ მაქვს. გაჩერდი მაშინ. გაჩერდი. ჰა, გაგიჩნდა? დანი ხო კაია პრო. გაერთე? გაერთე. მაშველო კიდე ხო არ გაქვს? ჯოხი მოი. აღარ ვარ. ბოდიშით მეგობრებო. ჩვენ ვართ მტრები არა გაგუნან. ჩვენ ვართ კაკაშკინი ასასინი. მალე ბავშვებო აღარ მინდა ყოფნა, როცა დავიძინებ და გავიყვიდებ, ჩემ ჯარდ ბენზინის სახლში დავბრუნდები, ხო დანიელ? მეგობრებო, ეს ის სკინი შევიცვალე და ახალი სკინი უნდა დავიყენო. ახალი სკინი თუ შენ სკინს იყენებ, უბრალოდ გაიდიდე. მანქანების ფოტოაპარატში გჭირდება ძველი ავტოგრაფი ხარ? მაშმელო. მართმელო. დანიელ საჭმელი შევჭამოთ და წავიდეთ, კაი დასაძინებლად. ჯერ ვიზრუნებ. დანიელ. უნდა გამიბო. მე ცოტა ხანი უნდა გავ აქ რეებს ვკეთებ. სრიალობ. ო, ახალი რაღაც დამეტა. მე გემზე დავისვენებ და ამოვალ. შედით. გემზე დასვენება ვის უყვარს აბა? მე ცხოვრებაში გემი არ ყოფილვარ შენ. დანიელ. შემთხვევით ხომ არ გინდა ჩემს საკუთარ გემზე შემოხვიდე? აი პლაჟზე დავისვენოთ. ცეცხლს ავანთებ. დანიელ. სად ხარ? ბიჭო, შემომხედე რა კარგად ვისვენებ. აქ მაქვს მე კოქტეილები. დანი არ გატყუებ, ნახე. მოდი რა, ერთად გავერთოთ. დავჯდეთ, ვჭამოთ. რატომ არ გინდა? რამე დაგეშალე? ან რამე ისეთი არის? რაზეც გინდა რომ ვილაპარაკოთ? არც რეალი არ გინდა? არც შადრევანზე? აუ, აქაც საიდუმლო შესასვლელია. და მე შადრევანში ვარ შესული და ნახე სად ვარ. ბიჭო, სად ვარ? ბავშვები. ეგ არ არის საიდუმლო, ეგ მეც ვიცი. და ასე ღრმად შესვლით? დანიელ, ესენი უფრო დიდდება. შენ ამას ვერ ხვდები, მე შოქი მჭირდება. აქ სიბნელეა, ხოლო მე შუქი არ მაქვს. ბანანო გაჩანინო და ო ვიპოვე ძლივს. დანი გამოქვაბული სეცხლი ავიღე, რომ ვერავინ ვერ მიპოვოს. თუ რა თუ მოვეზრდება გამომთამაშე. რა? თუ მოვეზრდება თამაშიდან გამო. რატომ უნდა გამოვიდე? ანუ სულ გავიკეთე სკინი. გაიკეთე უკვე? კაია. დანი არ გინდა შემოხვიდე, აქ საიდუმლო რაღაცეები გავაკეთო და კიდე საიდუმლო. იცი სადაც ხარ და უკვე მოვედი. ნუ ისე მე სხვა ადგილას ვარ. შადრევანიდან სხვა ადგილას გადავედი და აქაც საიდუმლო სახლი ვიპოვე. მერე გამოდი რომ არ ვინო, მერე დავკარგავ. ან მთაში ხარ? მთაში ხარ ლილე? მთაში ხარ? ლილე რა გინდოდა რატომ მიდიხარ ხოლმე?. მაგ ადგილას, რომ მერე მე ჩამოყვო და დავიკარგოთ? არა უშავს, ზემოთ ავიძვრები და ისევ ჩამობრძანდები. მაგრამ როგორ? უკვე გათენდა დანი? მე მეჩვენება თუ კარი პატარავდება. ო, აქ მეშინია. აა, ვინ ხარ? მე ვარ, შვილო, ხაჭაპური მოგიტანე. ხო. აი ლილე, მოდი. ოი. ესა ჩემი ფეხებია. ხო გითხარი. ლილე, მთაში შევედით. მთაში თხოვნელას ასევე გამოგავული გამოვცხადეთ, იმიტომ რომ დაბოდიანობს ეხა უბრალოდ. აი მოდი გავიდეს და მეთქი უწი-პუწი პატარა ადგილი იქნებოდა. უწი-პუწი კი არა, ბუწი-პუწი კი. დამელოდე. კაი, მანქანით წავიდეთ. განაცადი რეკლამა აქვს. რა დროს მანქანა? მანქანით წავიდეთ ჩავ. ბიჭი ედავს, მე არ დავდივარ. ხო ძლივს. ჩავიგე კი კამერა დაასწორე. პიპი. ეს ვართ. ჩამიდის დრაკში. ვაუ, რა ახლოს ვკავშირვართ. შე გიჟო ჩანჩქერ შენ შენ ხო უნდა ვიკატაო მე. მეც მინდა. მოიცა, ჩემს გემზე მიდიხარ? დანი, წამოდი. ლილე ნახე. მე ლილე ნახე მიყურე. ეცდი. ოპა, ეს ერთი, ორი. მეც შემიძლია. ერთი, ორი. არა, შენ ორი არ შეგიძლია. არა, ასე გააკეთებ. მოძრაობები დაგიყენო? არა. გოგოს მოძრაობები რო უფრო არა. მინდოდა, მაგრამ არ მომეწონა არც ერთი. როგორც დავდივარ. გოგოსი, გოგო. სად არ ვაქცევ მაგას ყურადღებას. ლილე ნახე! ლილე ნახე რა შვები, ერთი ფეხით ცრიალებ. მერე? მერე? მე საქმე მაქვს. აუ ესე რა ქთაზე რატო ადიხარ ლილე? საქმე მაქვს. ეგ საქმე არ არის. შენ თვითონაც ხომ იცი რა საქმე მაქვს? რა უნდა გაექცე და გადახედე თამაში. საქმე ეგ არის? კუკუიანი შენ თვითონ ხარ. მე ვიდეოს ვიღებთ. თან დიდიკოსაც გააღვიძებ ეგრე. მე საქმე მაქვს. აუ ლილე ჩამოდი თორე გავარტყო თამაში და. შენ კიდე ბოზო და ჩამოხვდი. ჩამოდი თორე აგო ჩამოხდი თქო. ჩამოხდი. აი ეგ. მე რომელიც ბოზივით დაფრინავდა და მაშინ გამოაცხადეს ნახევარი საათის. ლილე რა დიდი სახლი რო გავაჩინოთ. მე აქ ვაჩენ. მან რო მოხსენდი დღეს. რა იცი შენ? აუ ეს ყინული უფრო მაგარია ვიდრე წყალი. წყალი მე მეძეწება აქ შენ. დანი სად დადიხარ? აი მე იქ დიდი სახლი რო გავაჩინო. ეს რაც გინდა ის დამაცადე! მთაზე რატო ადიხარ? შემოავ. დამაცადე! არ გამოვიდა. ყინულზე ცრიალი კარგია რა. დანი აღარ მიყავს, თბილისში მივდივარ. მე გადმოვდივარ, იქ მივდივარ გასართობად. არ წახვიდე რა. გასართობად მინდა ეგ წვიმი. ილა თვითნავ შენ გულაოთ? ბიჭო, თვითფრინავი მე არ მომეწონა წინაზე. მოდი რა, ჩემი ჯერ. მაშინ დანი ვერნთფრენვით გამოვფრინავ შენთან, კაი? წამო, გავფრინდეთ ვერნთფრენვით. რა სულ გავდივარ თამაში და ნახე მიყურე. როგორც შენ გინდა დანი, არ გაძალებ. ცხადყობა შენ ოღონდ სად არის არ ვიცი. ილე წამო რა, არ გვინდა მაგ ყინულზე სერიალი და მაგ რაღაცა ჟანგიან სახლს. დანიელ, ყინულზე სერიალი ვის უნდა? მე არ მინდა ყინულზე სერიალი, მე ფრენვა მინდა და მე თვითონ წავალ მან და მე შენთან გამოვფრინდები თვითფრინავით. ილე აქ ნახე მეტრო არის. მეტრო? What the fuck? აქ ჩამოდი ერთი წუთი. ეგ ვიცი, დანი. არ გინდა სადმე წავიდეთ უცხო ადგილას? ნო, დანიელ, ეგ არ მუშაობს, ვიცი, უბრალოდ დადის. არა ლილა, ერთხელ მე ჩავჯექი და რაღაც უცხო ადგილას წამიყვანა მართლა. შენი არ თუ მჯერა. არ მჯერა, მოდი ნახე. არ მჯერაო და მოდი ნახე. თუ არ გჯერა, მოდი და ნახე. არ მჯერა. ილე, სა ჯანდაბაში მიდიხარ, წამოდი. დანი, რა ჯანდაბაშიც მივდივარ, ხო კარგად იცი. მაგ ართობა მინდა იქ, სადაც ვერთობით. და ვერტფრენზე ასვლა მინდა. ისე მე შენზე ლამაზი სკინი მაქვს და შესავლით მახინჯე მაქვს. მახინჯე არ ვარ. რა, თუ მთაზე ასვლა გინდა და მე მიასწრებ პირველი. მეც არ შემიძლია სირბილი? მე შენთან ერთად არ გავფრინდები. ხო ცაცად ხო არ უნდა ვიაროთ, წამო რა ერთად ვიაროთ ხოლმე. შენ მე ყოველთვის მეჩხუბები. მე? ხო, ბრუქჰეივენში ვთამაშობ და მეუბნები რომ წამოდი იქ წავიდეთ, წამოდი იქ წავიდეთ. აბა სად ხარ ქალბატონო, ვერ მოხვედი? რო გემალები, მაგასაც ვერ ხვდები? აი მე გოგო გამომივიდა სპაიდერმაშვილი. ფუ სპაიდერმაშვილი ახალი ის არის პერსონაჟი. სადაც ვფრინდებ. აბა სად მემალები? არსად არ ჩახარ, აბა კაკში. What the fuck? დანიელ. იცი სად დავინახე შენი. უწამლილე. სად არის მე შენ? წამო, წამო, 1 2 3. What? ე? რა მიქნი დაინახე? მოდი ახლა იცი სად წავიდეთ? აუ, შენთან ფრენა არ მინდა, გადავხვდები იცოდე. თან ვა, ფართია. არ გინდა ჩვენც გავაკეთოთ? აა, შენთან არა. არა ლილი, აქ მივდე და თუ შემოგვეშვებენ, აბა ვნახოთ. მოიცადე, მე ლოდა მეც მინდა. წამო. 1 2 3. წავიდეთ. წავიდეთ, წავიდეთ, წავიდეთ. ვაუ! ნია ნია, ფართი ამას ქვია. ვაუ, აქ დედაშვილობანას თამაშობთ? როგორ ჩანს? დანი, მე ისე ლამაზი გოგო დავინახე. აუ, ლამაზი გოგოები კი არა ისინი კიდე. მე წავედი, აქ არანაირი ფართი არ არის. აუ მე თამაშიდან გავედი საერთოდ. ეგ ჩემი პრობლემა არ არის. მე მითო გაგიშე და YouTube-ზე დავდო და ეხა სხვა თამაში გადავიღოთ ვიდეო. აჰა. გემშვიდობებით ბავშვებო. კარგი დღე და სასიამოვნო. და ეგეთ ვიდეო და გამოიწერეთ არქი თორემ ხვალ თქვენ საწოლის ქვეშ.